აბრუნდით პირდაპირ ეთერში გადაცემის სტუმართან ერთად უნივერსიტეტში მდებარე წმინდა მეფე დავით აღმაშენებლის სახელობის ტაძრის ღვთისმსახური მღვდელი იოსებ გელუკაშვილი გვეწვია სტუდიაში. დაგულოცეთ მამა. ერთხელ დაგულოცეთ, მადლობა მოწვევით. გილოცავთ პირველ რიგში მამა, დღეს არის წმინდა სვიმეონ ახალი ღვთისმეტყველის და წმინდა გრიგოლ დიოლოღოსის ხსენების დღე. ასევე არის ჩვენ შემდგომ სტუმართან ერთად ვისაუბრებთ წმინდა დემეტრე თავდადებულის ხსენების დღეს. გილოცავთ ამ დღესასწაულებს მამაო და პირველ რიგში მინდა გკითხოთ ღვაწლის შესახებ უნდა ვისაუბროთ და იქნებ თავდაპირველად შეგვახსენოთ რა პერიოდის მოღვაწეები არიან, როდის დაიბადნენ და შემდგომ დეტალურად ვისაუბროთ. აუცილებლად რა თქმა უნდა შეგვეწიოს მათი მადლი, მაგრამ უპირველეს ყოვლისა მინდა საქართველოს მიულოცო ეპოქალური მნიშვნელობის თარიღი, ეს გახლავთ ჩვენი ავტოკეფალიის აღნიშვნის დღე, რაც რა თქმა უნდა წარუვალი ღირებულებისა ყოველი მართმოწონისთვის, მთელი საქართველოს ეკლესიისათვის. წმინდა გრიგოლსა და წმინდა სვიმეონს რა თქმა უნდა დიდებით მოსავს ეკლესია, მათ სახელებს გამორჩეულად მოიხსენიებს და რა თქმა უნდა ისინი არიან ჭეშმარიტად მსოფლიო ეკლესიის მოძღვრები და დიდია მათი დამსახურება და ღვაწლი ღვთისა და ეკლესიის წინაშე და შესაბამისად ისინი ამიტომაც სათანადოდაც იხსენიებიან ეკლესიაში და მათი ღვაწლი რა თქმა უნდა დავიწყებას არასოდეს მიეცემა ვიდრე მეორედ მოსვლამდე. რაც შეეხება მათ ცხოვრებას, დავიწყოთ რა თქმა უნდა წმინდა გრიგოლ დიდით, რომელიც რა თქმა უნდა უწინარესია ეპოქით, ის გახლდათ წარჩინებული სახელგანთქმული პატრიციების ოჯახის შვილი, დაიბადა რომში მეექვსე საუკუნის შუა წლებში. მას ჰყავდა წინაპრებად ისეთი მოღვაწეები, როგორიც წმინდა რომის წმინდა პაპები გახლავან, ესენი იყვნენ ფელიქსი და აღაპიტე, ისევე როგორც უშუალოდ მისი მამიდებიც, ასევე შემდგომ დროინდელ ლათინურ ტრადიციაში შერაცხლნი იყვნენ წმინდანებად, ისევე როგორც მისი მშობლები გორდიანე და სილვია. ასე რომ ეს იყო ერთ-ერთი ყველაზე წარჩინებული ოჯახი რომის საზოგადოებაში და ერთ-ერთი ყველაზე სანიმუშო კეთილმორწმუნე ოჯახი, სადაც რა თქმა უნდა რთულია რომ არ გაზრდილიყავი ჭეშმარიტ მორწმუნედ და ჩარჩამოყალიბებულიყავი ნამდვილად დიდ პიროვნებად. სხვათაშორის მისი მამა გახლდათ რომი მაშინ იყო შვიდ ოლქად დაყოფილი და აი ერთ-ერთი ოლქის გამგებელი გახლდათ ის, ასე რომ ძალიან მაღალი თანამდებობა ეკავა საზოგადოებაში და ცხადია გრიგოლსაც ასევე ამზადებდნენ დიდი სამოღვაწეო საერო კარიერისთვის, მას მისცეს ყოველმხრივი განათლება, რაც კი იმ დროინდელ ასე ვთქვათ ყოველ განათლებულ ადამიანს შეეფერებოდა და მართლაც გრიგოლმა თავისი მოღვაწეობის პირველ ასე ვთქვათ ეტაპზე, პირველ ნახევარში ძალიან დიდ სიმაღლეებს მიაღწია, განსაკუთრებით იურისპრუდენციის საფუძვლიანი მცოდნე გახდა და ამ სასამართლო ხელისუფლების მაღალ მწვერვალებს მიაღწია რომში. თუმცა უნდა ითქვას, რომ მთელი ცხოვრება ბავშვობიდანვე მას რა თქმა უნდა ჰქონდა ეს მიდრეკილება განდეგილური ცხოვრებისაკენ, მონაზნური ღვაწლისაკენ და როცა ამის საშუალება ფაქტობრივად პირველად მიეცა, როცა მისი მამა აღესრულა, მიუხედავად იმისა, რომ ამხელა უკვე თანამდებობა ეკავა და ადგილი საზოგადოებაში, რომაულ საზოგადოებაში, მან მიატოვა საერო ცხოვრება და მიაშურა მონასტერს. თვითონ თავისი, ესე იგი თავისი ოჯახის ფლობელობაში, რაც გააჩნდა ის მიწები და სამფლობელოები, არსებითად ეს ყოფილა სიცილიაში,
ასე იგი სამხრეთ იტალიაში და იქ მისივე თანადგომითა და ღვაწლითა და ფინანსური შეწევნით ექვსი მონასტერი დააარსა. ექვსი მონასტერი დააარსა და უკანასკნელი მონასტერი, ესე იგი მეშვიდე მონასტერი დააარსა თავისსავე საგვარეულო სახლში. ეს როგორც ჩანს ეს იყო დიდი სახლი, დიდი ასე ვთქვათ მემკვიდრეობის ფლობელი გახდა ის და თავისსავე სახლში დააფუძნა მან მონასტერი, დანარჩენი მთელი ქონება რაც კი გააჩნდა ყველაფერი ღარიბ ღატაკებს დაურიგა და თვითონვე შედგა ესე იგი მონასტერში ბერად საცხოვრებლად მონაზონად აღიკვეცა, სადაც უკვე მოგვიანებით თვითონვე გახდა წინამძღვარი. მაგრამ მანამდე, როდესაც მისი ასეთი ტალანტი, რა თქმა უნდა, შემჩნეულ იქნა, მისი ნებისმიერ საწინააღმდეგოდ რომის ეკლესიამ, რომის პაპმა ის ერთ-ერთ შვიდ დიაკონთაგან, ესე იგი, გამოირჩია, მოგახსენებათ, მაშინ ძველად ასეთი ტრადიცია იყო, რომ, მე მგონი ახლაც ასეა, რომ ესე იგი, რომის ეკლესიაში აუცილებლად შვიდი დიაკონი უნდა ყოფილიყო, როგორც ნიმუშად იმ შვიდი დიაკონისა, რომელიც სამოციქულო ეპოქაში იქნა გამორჩეული. და აი, ერთ-ერთი მათგანი, რა თქმა უნდა, ასევე გრიგოლიც გახდა, გრიგოლის, საერთოდ გრიგოლის განათლებაც, თვითონ სულიერი მდგომარეობაც, რა თქმა უნდა, უბიძგებდა ეკლესიას, რომ უფრო აქტიურად გამოეყენებინა ეს თავისი საჭირო დანიშნულებისამებ. და ცხადია, მიუხედავად იმისა, რომ გრიგოლს, როგორც ეს ხშირად ხდებოდა წმინდა მამათა შორის, გრიგოლს მთელი ძალითა და სულით გადაწყვეტილი ჰქონდა განდეგინული მონაზონური ცხოვრება და ამასოფლისგან, ასე თქვა, შოუს ყოფნა. მაგრამ აი, საეკლესიო საჭიროება ამ ყველაფერზე ადამიანს, რა თქმა უნდა, უარსათქმევინებს და ამ წყნარი მშვიდი ჭვრეტელობითი ცხოვრების მაგერ ამ სოფლის ორომტრიალში ჩააგდებს. ასე მოხდა გრიგოლთანაც დაკავშირებით და ის 579 წელს გაგზავნილი იქნა როგორც რომის პაპის აპოკრისიარი კონსტანტინოპოლში. აპოკრისიარი ნიშნავდა, ესე იგი, რომის პაპის და არა მარტო რომის პაპის, სხვა საპატრიარქოების წარმომადგენელს კონსტანტინოპოლში, არსებითად კონსტანტინოპოლის სამეფო კარზე. და ნუ, რა თქმა უნდა, საპატრიარქოსთანაც ურთიერთობაში. ასე რომ ეს ფაქტობრივად ძალიან მნიშვნელოვანი და საპასუხისგებლო, ასე ვთქვათ, დიპლომატიური თანამდებობა იყო მაშინდელ ეკლესიაში და აი, გრიგოლიც გახდა, ესე იგი, ვიდრე 595 წლამდე, ესე იგი, რამდენიმე წლის მანძილზე ის ცხოვრობდა კონსტანტინოპოლში, გაეცნო იქაურ ვითარებას, გაეცნო აღმოსავლურ სამყაროს, აღმოსავლურ ქრისტიანობას, ასე ვთქვათ, ჰქონდა ურთიერთობა ზოგიერთ დიდ მოღვაწესთან, მაგალითად წმინდა ანასტასი ანტიოქიელ პატრიარქთან და სხვებთან, და შესაბამისად, რა თქმა უნდა, მან დიდი გამოცდილება შეიძინა მრავალი ელემენტი, ვთქვათ, თუნდაც როგორც ამას რომები გადმოგვცემენ, საღვთისმსახურო ელემენტებიც კი ის აღმოსავლური ეკლესიისა მან გადაიტანა და დანერგა შემდგომ რომის ეკლესიაშიც. თუმცა, ესე იგი, აი, ეს პერიოდი ამდენი წლის მანძილზე იქ იყო, თუმცა უნდა ითქვას ერთი რამ, რომ მან ბერძნული ენა არ იცოდა. აი, მიუხედავად ასეთი ორმხრივი განათლებისა, საერო და სასულიერო განათლებისა, მან არ იცოდა ბერძნული ენა. და თუმცა ეს გასაკვირი აღარ იქნება თუ გავითვალისწინებთ ერთ ფაქტს, რომ ეს ჯერ კიდევ ერთი მთლიანი, ასე ვთქვათ, სახელმწიფოა, როგორც ასეთი, ანუ ეს არის რომის იმპერია, თვითონ რომის რეგიონიც, თუმცა რა თქმა უნდა, ის დასავლეთის რეგიონები უკვე წართმეული აქვთ ბარბაროსებს რომის იმპერიისთვის, მაგრამ საკუთრივ იტალიის რეგიონი, ესე იგი, რომის
საგამგებლო, რაღა თქმა უნდა, ეს ისევ რჩება იმპერიის შემადგენლობაში, ანუ მათი იმპერატორი ჯერ კიდევ ბიზანტიის იმპერატორია. მოგეხსენებათ, ეს ჯერ კიდევ ის ეპოქა, როდესაც რა თქმა უნდა, ეკლესიაც ერთი მთლიანია, არ არის განყოფა დასავლეთისა და აღმოსავლეთისა და შესაბამისად ამ დროს ჯერ კიდევ სახელმწიფო ოფიციალური ენა ამ სახელმწიფოში, რომელსაც ჩვენ კი შემდგომ ბიზანტიის იმპერიას ვეძახით, მაგრამ ის რეალურად თავისთავად რომის იმპერიას უწოდებდა, ისინი თავისთავად რომაელებს უწოდებდნენ, არამარტო დასავლელები, არამედ აღმოსავლელებიც, მაშინ ჯერ კიდევ იქ ლათინური იყო სახელმწიფო ენა. იურიდიული ენა, ასე ვთქვათ, ჯერ კიდევ ლათინური იყო და აი ამიტომაც როგორც ჩანს არ იყო ამის დიდი საჭიროება იმისა, რომ ბერძნული შეესწავლა წმინდა გრიგოლს. ამის შემდგომ, რა თქმა უნდა, ის ბრუნდება, როცა თავისი, ესე ვთქვათ, ეს მისია მოიწურა და რა თქმა უნდა, ეს მისია არსებითად მდგომარეობდა ჯერ კიდევ იმ დგომა იმ ვითარებ იმ საკითხში, რომ რომის პაპებისთვის, რომლებიც ფაქტობრივად ნელ-ნელახტ კი იყო ეგ ეგზარქი იმპერატორისა იტალიაში, მაგრამ ჯერ კიდევ ის ეპოქაა, როცა ესე იგი არიანელები, არსებითად არიანელები და წარმართები, ანუ ბარბაროსები უტევენ რომის პროვინციებს და შესაბამისად გრიგოლის და ყველა სხვა ასე ვთქვათ ამ ელჩის ვალდებულება იყო, როგორმე იმპერატორისთვის შეეხსენებინათ თავიანთი მდგომარეობა და არ მიეტოვებინათ ისინი ამ წარმართა პირისპირ. და აი ამის შემდგომ ის მიდის, ბრუნდება რომში. ბრუნდება რომში, შემდგომ ესე აქ 90 წელს მას ხდება გარკვეული კატაკლიზმები რომში და აი პაპის გარდაცვალების შემდგომ 590 წელს მას აერჩევენ ეპისკოპოსად, რომის ეპისკოპოსად, ანუ რომის პაპად. და ვიდრე 604 წლამდე ის არის რომის პაპი, უნდა ითქვას, რომ ის გახდათ პირველი რომის პაპი, რომელიც მონაზონთა დასიდან გახდა რომის ეპისკოპოსი. წმინდა გრიგოლის მოღვაწეობაზე მრავალი ცნობა არსებობს, მის გარდამეტებულ სათნოებებზე, მის განათლებულობაზე და მის ასე ვთქვათ ერუდიციაზე მეტყველებს მისივე ლიტერატურული მემკვიდრეობა. სხვათაშორის მას ეს დიოლოღოსი რო ეწოდა, ეს არის სათაური, ასე ვთქვათ, მისი ერთ-ერთი ასლეტური ნაშრომისა. ესე იგი დიალოგი იტალიელი მამების ცხოვრებისა და სასწაულების შესახებ და სულის უკვდავების შესახებ, აი ესეთი სათაურით. და რა თქმა უნდა, აქ გრიგოლი გადმოსცემს ყველა იმ, ესე ვთქვათ, ცნობას იტალიელი მოძღვრების, იტალიელი მონაზვნების შესახებ არსებითად და რა თქმა უნდა საუბრობს სხვა თემებზე, განსაკუთრებით აი სულის უკვდავების თემაზე, სულის გარდაცვალების შემდგომ მდგომარეობაზე. და ძალიან საინტერესო ამ მხრივ და ძალიან უნიკალური და იშვიათი, ასე ვთქვათ, ფაქტები აქვს წმინდა გრიგოლს აქ მოხმობილი, რეალურად გარდაცვალების შემდგომ სულის ბარადიულად არსებობის შესახებ. და ამ მხრივაც ძალიან საინტერესო ისე, როგორც მთელი დანარჩენი მისი მემკვიდრეობა. 800-მდე ეპისტოლე აქვს შემორჩენილი გრიგოლს, ესე პირადი კორესპონდენცია და ასე ისევე, როგორც ძალიან მნიშვნელოვანია მღვდლობის შესახებ დაწერილი. ეს არის ფაქტობრივად აი სახელმძღვანელო სანიმუშო წმინდა იოანე ოქროპირის თხზულებასთან ერთად, ესე იგი მღვდლობის შესახებ, ასევე ესეც არის სანიმუშო ძეგლი. და მე ვთვლი კი არა, და ეს ადრე ასეც იყო, რომ ის სახელმძღვანელოდ იყო ყოველი, ესე იგი სასულიერო პირისთვის, ვინც აპირებდა მღვდლობის ღვაწლის თავისთავზე აღებას. და ალბათ ახლაც ასეა. ახლაც ასე არ ამგონია, ესე იყოს, მაგრამ უნდა იყოს აუცილებლად, უნდა იყოს, რომ ის მაღალი და ყველაზე დიდი პატივი, რაც ადამიანს ერგება, ეს არის მღვდლობის, ანუ ქრისტეს მონაცვლეობის პატივი. და ესე იგი რაოდენ უკვე მომზადებული უნდა იყოს შინაგანადაც, სულიერადაც, ყოველ მხრივ, რომ ამ პატივს ეწიო. და აი სწორედ ამაზე საუბრობს წმინდა გრიგოლი
ეს ძალიან მნიშვნელოვანია, რასაც თვითონ იყო განსახიერება. უთქმელადაც თვითავისი საქციელი და ცხოვრებით თვითონ გრიგოლი, რომელსაც ეკლესიამ დიდი უწოდა, ხო, თავისი ცხოვრებით ადასტურებდა აი ამ მღვდლობის პატივს და ერთი ეპიზოდი სხვათა შორის გვახსენდება, აი წმინდა იოანე მოსხი, ცნობილი მოძღვარი, ცნობილი მონაზონი და ბერი, რომელიც წერს ლიმონარს, მოგახსენებათ ეს ლიმონარი სახელგანთქმული პატერიკებისაგან შემდგარი ძეგლია და აი მასში ერთი ეს თხრობა სწორედ გრიგოლს უკავშირდება, როცა ეს იოანე, თვითონ ეს ავტორი მიდის ერთ-ერთ ბერთან, რომელიც უყვება თავის, ასე ვთქვათ, ისტორიას, რაც თვითონ გადახდა თავს, რომ ის რომში იყო მოსალოცად წასული, წმინდა მოციქულთა ნაწილების მოსალოცად და ამ დროს დაინახა, რომ გზად მოდიოდა რომის ეპისკოპოსი. იცნო ის და ცხადია, რომ დააპირა, რომ მისთვის, ასე ვთქვათ, მეტანია გაეკეთებინა და პატივი ეცა, როგორც ეს წესია, ესე იგი, მღვდელმთავრისათვის. და ვინც უკან ხალხი მოყვებოდაო, თვითონ ეს ბერი ყვება, ვინც უკან ხალხი მოყვებოდაო, იქიდან რომ მაჩერებდნენ და მეუნებოდნენ, რომ არ გინდა, არ გინდა, მე ვერ გავიგეო, რატო მეუნებოდნენ ამასო, რომ მომიახლოდაო, ესე იგი, ჩემზე უწინარეს თვითონ გამიკეთა მეტანიაო წმინდა გრიგოლმაო. და შემდგომ მამაშურულად მომეფერეო და რაღაც თანხას მაჩუქაო და ესე იგი, ყველანაირი, ასე ვთქვათ, საჭიროებითო დამაკმაყოფილო, თუ რაღაც ჭირდებოდაო, როგორც მონაზონსო და როგორც, ასე ვთქვათ, შორგზაზე მიმოვალ ადამიანსო. და აი ესეთი, რა თქმა უნდა, ესეთი საქციელი და ესეთი მოღვაწეობა, ნუ აღარას ვამბობ სხვა იმ მრავალ საეკლესიო საქმიანობაზე, ადმინისტრაციულ საქმიანობაზე, ფაქტობრივად ლანგობარდების წინაშე ის მარტო დარჩა იტალიაში და მარტო მოუწია, ასე ვთქვათ, ბრძოლა ამ წარმართების წინააღმდეგ და სხვათა შორის მან პირიქით უდიდესი ღვაწლი დასდო ზოგიერთ ამ წარმართებს, მათ შორის სხვათა შორის ინგლისს, იმდროინდელ ანგლო-საქსებს, რომლებმაც ფაქტობრივად ძველი, ასე ვთქვათ, ჯერ კიდევ მოციქულების დროინდელი ქრისტიანობა იქ დაიპყრეს, ის ვინც კელტები ცხოვრობდნენ, ხო, და ვინც გაქრისტიანდნენ, ასე ვთქვათ, ჯერ კიდევ უადრე საუკუნეებში რომის იმპერიის არსებობისა. აი ამის შემდგომ ამ ანგლო-საქსებმა, რომლებიც არსებითად წარმართები იყვნენ, დაიპყრეს იქაურობა და ფაქტობრივად ქრისტიანობა ძალიან მცირე რაოდენობით იპოვებოდა ინგლისის ტერიტორიაზე, ანუ ბრიტანეთის ნახევარკუნძულზე. და აი დიდი მოღვაწებით, დიდი შრომითა და რუდუნებით კვლავ მოხდა ქრისტიანობის დაფუძნება ინგლისში და ის ჭეშმარიტად, ესე იგი, შემთხვევით არ არის, რომ შემდგომ დროინდელ ტრადიციაში მოციქულადაც კი იწოდება და განმანათლებლადაც ინგლისელებისა, ნუ ბრიტანეთისა. ასე რომ, რა თქმა უნდა, უდიდესია წმინდა გრიგოლის ღვაწლი როგორც ეკლესიის წინაშე, ისევე ქრისტიანების წინაშე, რომელსაც ის მწყემსავდა, კეთილად მწყემსავდა აი ამ პერიოდში. ჩვენ სამწუხაროდ აღარ გვაქვს ესე დაახლოებით 3 წუთი დაგვრჩა. ხო, აი თუ უფრო მოკლედ უნდა მესაუბრა, ალბათ ვერ ხარ. არა, მამა, ხო, სვიმეონ ახალი ღვთისმეტყველის. დიახ, აი სვიმეონ ახალი ღვთისმეტყველის არის გახლდათ, რა თქმა უნდა, ერთ-ერთი უდიდესი ღვთისმეტყველი, ერთ-ერთი უდიდესი მისტიკოსი და ჭრეტელი პიროვნება საერთოდ ზოგადად მთელი ეკლესიის ისტორიაში. შემთხვევითი არ არის, რომ მას ღვთისმეტყველი ეწოდა, მოგეხსენებათ, რომ უშუათი წოდება ეს, ხო, რამდენი უშუათესია, გამონაკლისია ფაქტობრივად. სულ სამიოდე პიროვნება ეკლესიის ისტორიაში, კაცობრიობის ისტორიაში, რომელსაც საკუთარ სახელად, ესე იგი, გარაგარატანით ნიშნობით, ანუ საკუთარ სახელად ეწოდა ღვთისმეტყველი, თეოლოგოსი. და ესეც კი წარმოაჩენს იმ სიმაღლეს, თუ ასე ვთქვათ, რა სულიერ ხარისხამდე ავიდა წმინდა სვიმეონ ახალი ღვთისმეტყველი. მასაც თავიდან ძალიან წინააღმდეგობრივი ცხოვრება ჰქონდა, სხვათა შორის ის არ იყო, ასე ვთქვათ, ბავშვობიდანვე განხთობილი პიროვნება. მას თავისივე აღიარებით, თვითონ როგორც წეს, ძალიან, ასე ვთქვათ, არაქრისტიანული ცხოვრება ჰქონდა თავის პირველ ნახევარში ცხოვრებისა.
როცა ის კონსტანტინოპოლში სწავლობდა, განათლებას იღებდა, თუმცა ის დაიბადა შუა აზიაში, პაფლაგონიაში, ქალაქ გალატაში, მაგრამ ანუ იქაური ასე ვთქვათ ადგილობრივი თავადაზნაურობის წრეს მიეკუთვნებოდა და განათლებას იღებდა კონსტანტინოპოლში, თუმცა რა თქმა უნდა ჰქონდა ეს გამონათებები და თავისი ამ ძიებისას ის დაუკავშირდა ასევე სვიმეონს, ერთ-ერთ ბერს, ცნობილ ბერს, სტუდიის მონასტრისა, სახელგანთქმული სტუდიის მონასტრისა, რომელიც კონსტანტინოპოლში მის გარეუბანში მდებარეობდა და ეს სვიმეონმა ნენელა შემოატრიალა ფაქტობრივად თავისი შვილი, სულიერი შვილი, ჭეშმარიტებისაგან, ეკლესიისაგან, ქრისტესაგან და მისივე თვითონ სვიმეონ ღვთისმეტყველის გადმოცემითვე იმდენად ასე ვთქვათ, ჯერ კიდევ მხოლოდ ამ გარეგნულ მდგომარეობაში იყო, ანუ დაწყებით მდგომარეობაში იყო სარწმუნოების, რომ სასწაული მოსთხოვა თავის მოძღვარს. ვაი თუ გინდა რო გამოყვეო, რა სასწაულს მიჩვენებდა და მართლაც მოხდა თვით დაშვებით ეს სასწაული, რომ დიდკოცონში, ასე იგი, ალმოუკიდებლად გაიარა მისმა მოძღვარმა. და ისე მივიდა მასთან და წამოდი შვილო, მე ხა შენ ქრისტესთან უნდა მიგიყვანო და მართლაც ესე იგი, აი ამ ხელა სულიერი მოძღვარი იპოვა სვიმეონმა და თვითონაც მიაღწია უდიდეს სიმაღლეებს და დაახლოებით 21-22 წლებში მე-11 საუკუნისა ის აღესრულა მშვიდობით, თუმცა არ ყოფილა მისი გზა ეკლავარდით, ესე იგი იავარდით მოფენილი და მას დიდი ბრძოლების გადატანა მოხდა თვითონ ეკლესიის შიგნითაც. ვერ გაიგეს მისი ასე ვთქვათ სულიერი სიმაღლე, რომელსაც ერთ-ერთი ყველაზე ალბათ ყველა წმინდა მამას შორის, ყველა ასკეტ მონაზონს შორის ის გახლავთ გამორჩეული იმ გაგებით, რომ თავის პირად სულიერ გამოცდილებას უშურულად უდანწილებდა ყველას, აზიარებდა ყველას და ეს პირადი გამოცდილების ასე ვთქვათ დატევნა ყველასგან არ ხდებოდა და მას ამხრივ ბრძოლებიც ჰქონდა რაღა თქმა უნდა. კეთილი, დიდი მადლობა, რომ შეგვახსენეთ აი ამ ცირე დროში მართლაც ამ ორი ბუმბერაზი და დიდი წმინდა ადამიანის ცხოვრება და მოღვაწეობა. შევახსენოთ ტელემაყურებელს, რომ წმინდა მეფე დავით აღმაშენებლის სახელობის ტაძრის მსახური დეკანოზი იოსებ გელუკაშვილი საუბრობდა სტუდიაში. ახლა კი დროა შეგვიძლია